გალბატონებო და ბატონებო, ახლა შოუში სტუმრის დროა, გთხოვთ მივესალმოთ ჩვენი სტუმარი, მსახიობი, ტელეწამყვანი, მშვენიერი ია ფარულავა. ნიკა, იმის გარდა რაც გამოაცხადებ, მეტი არაფერი არა ვარ. Ну, ეს არის სრული ახლა რეგალიები და ტიტულები და მიღწევები და მთელი ამბავი არ ჩამოთვალე. ულამაზესი უბერებელი და გამო. ეგ საერთოდ რა საჭირო მაგის თქმა. ვინმე საერთოდ გაიგულა გულში და არა, უნდა ხშირად შევახსენო ხოლმე. ხო. უბრალოდ დრო არ დავკარგე საუბრის, იმიტომ რომ ეს გამოცხადებები ხომ დიდ დრო წაიღებდა და აქ გამოვიყენოთ საუბარს. აი, მიდი ვისაუბრო. პირველ რიგში მადლობა და ძალიან გამახარე შენი სტუმრობი და ერთიორად გამეხარდა, როცა ჩვენ არხზე გადმოხვედი და მივესალმოთ ბატონებო ამ ამბავს. ჯერ თავიდან იმას ვიტყვი, რომ როგორ მივქარე, რომ თავიდან არ გამოკყევი ჩემო ძვირფასო. Ну, карги абса. მაგრამ წარედ მომატყუ ეს მაკარ. Карги ამ საყვედურს წავშლი მას. დაშალეს, აა, უნდა გეთქვა? თეთა მანახერტი შენი სცენარი. არა, არა. ხალხო როიცოდეთ რა წვრილი შრიფტია, რა მეწლის ხარ? 59. მე ეს წვრილი შრიფტ რატო ეკითხულობ? მე იცი რამდენი მჭედა აკადემიური ნუსხური 18. მეც ვერ ვქაჩავ, ვერ ვქაჩავ. ამას ამოვჭრით, იმიტომ რომ ამის წინ იყო უბერებელი ია ფარულავა. არა მოჭრა კაცო იყოს, ეხა თვალებში ვეღარ ვიხედები. მოკლედ აი ესე. ხო, მოკლედ გამოჩნდა შენს ცხოვრებაში ახალი ტელევიზია, საკმაოდ ესეთი ცვლილებაა. არაფერი ცვლილება კაცო, მე სულ ტელევიზიებს ყოველთვის ვიცვლიდი. მე დავიწყე ჯერ პირველი არხი 99 წელს დაბადებული იყავი ალბათ, იქნებოდი 10 წელს. მერე იყო იმედი, მერე იყო რუსთავი 2, ახლა ფორმულა. აბა როგორ? კარგი ადამიანი და კარგი წამყვანი და ნიჭიერი წამყვანი და ვარსკვლავი ყველგან უნდა ანათებდეს, ასე არ არის? რა ვქნათ რა, უნდა გაუძლოთ. უნდა გაუძლოთ, მაგრამ მე მგონი ფორმულათი დავამთავრებ ჩვენს მომთაბარ ცხოვრებას, იმიტომ რომ დავიღალე, დავიღალე, უპალო. დავიღალე. ეს დაიღალა მოგზაურობით, თორე აქ იწყებს ყველაფერს ახალი შემართებით. აი მე ეს კვირა საგიჟეთი მაგ ნიკა რა. ჩემი გადაცემა, ხო სამი გადაცემა უკვე ჩავწერე, შენთან სტუმრობა, იქ სტუმრობა, აქ სტუმრობა, იქ სტუმრობა, დილისეთერი, იმისეთერი, დავიღალე აღარ შემილი. კარგი, მოდი. მე მის და მივალთ აქამდეც რა როგორ გზნობ თავს და რაღაცები ამარხზე და მოდი პირდაპირ გეტყვი, არ მიყვარს ახ შემოვლითი და ის რო არის ყოს. რატო წამოხვედი რუსთავი 2-დან? ხო არ აგინე ვინმეს? ვერ მოვასწარი. ეხა რა შეასაქმე, იცი რომ. არა. ეს რა გაფუჭებული მაგ სახელი ხალხი რას ფიქრებს? კი ვიგინები, კი ბატონო, მაგრამ ხალხს არ ვაგინებ მე ასე პირდაპირ. მოკლედ ნიკა, რას გეტყვი, იცი რომ, აი მოდი ეხა პირდაპირ ვიტყვით, რომ მაყურებელსაც აინტერესებს და არსად არ მithქვამს ეს ამბავი და შენ გეუბნები. არსად რო არ უთქვა. ოღონდ სიტყვა ექსკლუზივი არ თქვა. არა, არსად რო არ უთქვა. ექსკლუზივი. იცი რა არის, როდესაც შეიცვალა მენეჯმენტი თქვენ, როდესაც დატოვეთ რუსთავი 2 და ერთადერთი გადაცემა დატოვეს ჩემი, იმიტომ რომ ახლა აღიარებენ რომ ვარ ძალიან ძლიერი წამყვანი. გინდა ჩანაწერში, გინდა ლაივში, მე შემიძლია მუშაობა და ეს არის წლების გამოცდილება, ჩემი სამსახიობო გამოცდილება და ის ნიჭი და ასე შემდეგ. კიდე მაქვს რეჟისორული ნიჭიც და კიდე მაქვს საერთოდ მონტაჟის ნიჭიც, ხო? მაგრამ აი ეს 4 წლის წინანდელი გადაცემა ფარული კონვერტი არ მოწონდათ ხელმძღვანელობას, განსაკუთრებით ერთ ქალბატონ ხელმძღვანელს. და მას უნდოდა ეს გადაცემა ჩაენაცვლა, მინდა რაიმე სხვათი, უფრო დიდი, უფრო მასშტაბური, უფრო დიდი ტოკ-შოუთი. მე პრინციპში კი ბატონო თანახმა ვიყავი, მაგრამ როდესაც შევიკრიბეთ და განვიხილეთ თუ რა უნდა იყოს ეს გადაცემა, ვერ გამაგებინეს. მე მოიყვანეს ესე იგი პროდიუსერი ქალბატონი, სხვა არხიდან გადმოიყვანეს და ამ ქალბატონმა დაწერა სცენარი. ეხლა მე ეს სცენარი ამობეჭდილი მინდოდა წამომიღო, მაგრამ დამავიწყდა. მაგრამ მე მინდა თქვენ მოგიყვეთ. ანუ გადაცემა ასე იწყება. ეს არის ტოკ-შოუ ია ფარულავასთან და იწყება ასე.
ია გადმოდის, ნუ მე ხო ტაქსი და გადმოდის ტაქსიდან, განერვიულებულია, იმიტომ რომ არ იცის რაზეა გადაცემა, ჩაწერაზე მიდის, მაგრამ სცენარი არ აქვს, იმიტომ რომ იმათმა იციან რომ იანი ჭერია და იმპროვიზაციებით გაკაჩავს. ხვდება პროდიუსერი, პროდიუსერის ასისტენტი, მე ვეუბნები რა ხდება, სად მივდივა, რა ხდება. გამოყვევი, ნუ ნერვიულობ. მაძლებენ, ეხა პირველად გავიგე, მალიფესენტა იცი რა არის? ეს რაღაცა გმირია, რომელიღაცას ზღაპრის, იმის ტანსაცმელს მაძლევენ ქები აქვს. გაიგე და ხო და იქ რაღაცა საეთეროდან გვიყურებენ, აბა რას იზავს? აბა წამოვა ამ თამაშზე, არ წამოვა, ეს პირველად გადაცემაა. ხო და რომ შევდივარ, უცებ სიბნელეა და სკვიდ გეიმი გინახია? იქ ხო არის ეს ცხოველთა ფერმა? ეგ შეკვეთილი 350 ლარეთით ისე რაღაცა ეს. ხო, კლინჯი ეს თვითონა ეს რაღაცა, ხო და განან სიბნელეა და შემოვდივარ და მალიფესენტას მონოლოგი. მე სიყვარულმა დამდაღა და დამთუთქა და მე ახლა აქ მოვედი, ეს უნდა ვილაპარაკო თურმე, რომ მე აღსარებავ თქვა და უცებ ინთება შუქები და იქიდან დგანან ეს ქვით გეიმის ტიპები კონვერტით ხელში. ია გახსენი კონვერტი. არა, მე კონვერტს ვერ გახსნი და მე რეჩებს გარშემო ზილინას უკრავენ, ესე ზილინა და თან ჯაჭვებს მაბავენ, ჯაჭვებს. ია გახსენი, არ მინდა მე ნუ მთანჯავ და ბოლოს როგორ დაიტანჯება ითქვის. კარგით გავხსნი და უცებ ეს ჯაჭვები გაიხსნება და წითელ კაბაში ვიჩითები. და ვიწყებ მონოლოგს. მე და მიშა სააკაშვილი ერთმერხზე ვიჭექით ბავშვობაში. ეს იყო ადრე და ნუ წავიდა. და მე რომ მოყვები ამ ყველაფერს, ისმის კანკანის ხმა, ფეთქდება სტუდია და თუსოვკა მიდის შოკოლადის ფაუნტანი, ამოდის და იქ არის ყველა ჩემი 4 წლის განმავლობაში, ვინც კი იყვნენ გადაცემის სტუმრები, თუსოვკა. მე ოთხარი ხალხო, ეს არის სეროჟას სიზმარი. მე ამაში ვერ მივიღებ მონაწილეობას. ეს არის სრული ყ***ა, მე მაპატიე. ეს არის სიამოვნად. არა, მაშინო შენ დაწერე სცენარიო და მე რა რომელი სცენარისტი ვარო და მე მივხვდი რომ რაღაცა, კაროჩე რაღაცა ნიტოა რა. რაღაცა არ არის ისე და მეოთხარი მეკმილები დავიცავ კონვერტს. და ესე რა მოკლედ და მე რა კიდე იყო რაღაც ამბები რა მოკლედ. ნუ აი როდესაც მე გადავწყვიტე რომ აი ამ ყ***ში არ მივიღე მონაწილეობა და მაიმუნი არ გავხდები სახალხოდ. ხო იყო მაიმუნობა, რაც მოყევი. კიდევ ერთხელ მიხარია, რომ ჩვენთან გადმოხვედი. ია გახსენი კონვერტი. კარგი, ჩვენც ჰქონდა მსგავსი მომზადებული, მაგრამ კარგი აღარ გვინდა. აი, რას ლაპარაკობ, გამანებე თავი. სიმსიზმრიდან გამოვედი. და მე იყო კიდე რაღაცა ერთი, შესაძლოა უკვე ძალიან დიდი დაპირისპირება მომი, სატელეფონო დაპირისპირება, ზუსტად ერთ წუთში მივიღე გადაწყვეტილება, რომ მე აქ არ დავრჩები. და დავწერე განცხადებოდი ერთურს წამოვიდე. მაგრამ ეხა საქმე რაშია, ნიკა. 10-ში მეკუთვნის ნახევარი ხელფასი. ეხა მე რო ესენი მოუყევი, შეიძლება ის ხელფასი აღარ ჩამირიცხონ. იქიდან მეკუთვნის ნახევარი ხელფასი. არა, ჩაგირიცხავ. რა იცი შე? შენ ჩაგირიცხეს? მომისმინე. თუ ჩაგირიცხეს რესტორანში დაბადიჟებ? კი. შენ თუ არ გინდა ჩემი დაბადიჟება, თქვი. არ ვიცი თუ არა. კაი, ეგ არაფერი არ არის, მაგრამ აუცილებლად ჩაგერიცხა. კიდევ შემიძლია გავხსნა სხვადასხვა საიდუმლოებები, მაგრამ მე ვგრძნობ რომ შენ გეჩქარება სცენარს უნდა ჩაყვე. ესე იგი, ახლა მოდი გადმოვიდე ჩვენთან. რა ხდება? თუ ხარ კმაყოფილი? ძალიან მაგარი ჯგუფი, ძალიან მობილიზებული, მანქანა მემსახურება და ჩემი საგრიმიო რომ აქვს. ჩემი პირადი. მანქანა მემსახურებაო, თან მით უმეტეს რა პერიოდს და 4 ლარი რო უზრო გადაცდა ბენზინი. აბა, მაგრამ მე მგონი გაზია ის კაცო. აბა ეხა, ხო და ესე, მოკე ძალიან ფუფუნებაში ვარ და მეც ეხა იმედი არ უნდა გაუცრო ამ არხს. დარწმუნებულიო რომ ია იქნება მოწოდების სიმაღლეზე როგორც ყოველთვის. მაგრამ ისიც უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს ეთერში როდის იქნები, რომელ დღეს? 4 აპრილს ორშაბათი ხომ კონვერტის დღეა, გადაცემას ერქმევა ია ფარულავას კონვერტი.
ია ფარულავას, ანუ ის სიტყვა აღარ გვინა ფარული, იმიტომ რომ გასაგებია ფარულავასია. ყოველ ორშაბათს 10 საათზე დრო და დღე უცვლელია. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მძიმე დღეა, რომ სხვა არხებზე, კონკურენტ არხებზე გადის დიდი მეგა შოუები, მე მაინც ვჩები. ჩემ ადგილას ეს არის ნამდვილი მებრძოლის სულის ხო მაგრამ ეხა ხალხი დაიბნა კაცო სხვა არხზეც არის ეს გადაცემა გადის სხვა არხზეც ხო იქეთ გამეორება იქაც ვარ აქაც მე ვარ და თლად ერთი გადაცემა ძოლებს იმეორებს ანუ კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს ტელემაყურებელს აუხსნა რომ იას ახალი გადაცემები იქნება ფორმულაზე ორ შაბათში. რა თქმა უნდა, ახალი განახლებული კიდევ უფრო მაგარი ფაბულათი, ჩვენ რაღაცა დეტალები დავამატეთ, ისეთი რაღაცა რაც მაყურებელს მოეწონება. რაც თავარია ღილაკი მაქვს, ეს ღილაკი ხო გამორჩათ მაშინ. დავიწყდა. სად არის ღილაკი? უი, არ არის ღილაკი, კაი არ არის. და ძალიან ისეთი იქნება რა და აი მე ძალიან დიდი სიამოვნებით მუშაობ. მიყვარს საერთოდ ეს გადაცემა და აი ძალიან დიდი სიამოვნებით მუშაობ ჩემ ახალ გუნდთან. ძველი გუნდი ძალიან კარგი იყო, რაზეა საუბარი? კაი, მოკლედ ია რო გითხრა. ამნაბიჯით რა შეიცვალა შენ ცხოვრებაში? მარტო ტელევიზია, ქმარი ისე ვის, კატები ისე ვის, სამი კატა ისე ვის, ქმარები ისე, ქმარი ისე ვის და საცხოვრებელი ადგილი ისე ვის. კი ბატონო, ია მოკლედ ამ შენ გადმოსვლასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა კიდე, როდესაც შენ დაწერე პოსტი სოციალურ სეტში, რომ ну амас მოყვა შესაბამისად გამოხმაურება საზოგადოების, ხო? ვიცი რაც უნდა თქვა. ხო და კომენტარები ახლა და ნუ დადებითი რა თქმა უნდა შენი მისამართი და შენ ცუდ სიტყვას ვერ იტყვი. იქ ეწერა ერთი ორი ცუდი სიტყვა. ანუ ცუდ სიტყვებს არ ვიტყვი. აბა აბა რაო. მაგალითად რაოდენიმე მადგანი შეგვიძლია და ახლა რა. კაი ნახოთ. მაგალითად იყო ერთი ასეთი კომენტარი. ტიპმა ერთხელ გაიხადა ფილმში და რამდენს მიაღწია? ვაი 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 ამას კაცი დაწერდა აბა ხალი კი არ დაწერდა ეს უ კაცის მე ხო ვერ ხედავ აი მე გეტყვი კაცი ხალი კაცი ხალი შემდეგი შემდეგი რა ვაიცვლის ტელევიზიას ქმრებივით კაცის დაწერილი ეგეც კაცის დაწერე როგორ არ მომწონს ეს ხალი სულ იგინება კაცივით ეს ხალმო დაწერე ეს უკვე კალი დაწერე ხო მე ხო ვერ ხედავ სამაგიეროდ შეხედე შემდეგი კომენტარი როგორია აბა ია პრეზიდენტად ო ვაიმე ღმერთმა დამიფაროს რას ლაპარაკობ რა პრე. ეხა კი არის ტენდენცია რომ სახელმწიფო შეუძლია გახდეს პრეზიდენტი და აჩვენოს უდიდესი კლასი მსოფლიოს მასშტაბით რომ წინვალი პრეზიდენტი მაგრამ ჩვენ ძალიან რთულია ძა. ისე რატო არის რთული? ჩვენს პრეზიდენტზე ახლა ისე აპირებენ შეუმცი რომ ფუნქციები რომ ჩაულებრივად იქნები წამყვანი და იქ მიირმე ხანდახან. არა ეგრე არა, მაგრამ იქ რაღაცა რო ხდება, იცი აქ არის უძილობის პრობლემა, აქ არის უძილობის პრობლემები, იმიტომ რომ ხშირად ესენი არიძინებენ 3 საათი ძინო დღეღამეში, მე საქმე არა მაქვს, რას ლაპარაკობ. ის ერთი რო გამოგჭა ერთი. არა, შეგეძლო ძალიან საინტერესო კომენტარია ერთი. რა გვარს აფუჭებ? რატო კაცო? ამას ვინ წერს, იცი? ვინმე ეძგვერაძე. უი, მე ესე დაწერე, რა გვარს აფუჭებ? რატო აფუჭებ გვარს? ძალიან კაი გვარია. როგორ ჩანს, ამ თავრობაში ვერ იპოვა გავლენიანი საყვარელი და დაუხურეს გადაცემა. ვაიმე. ვაი, სი არა გიდგა. ვაიმე. ვერდები. ვაიმე, მაგრამ ის იყო ყველაზე კარგი. მაშინ მე ვიტყვი შენს მაგალითად, შენ წყვენია. ეხლაო კი უნდა მიცესო ფორმულას რაღაცაო რაღაცა ფორმულასო და რაღაც კაცო ფუჭო არისთვის არსებობს კიდე ძალიან ძალიან ის იყო ძალიან პოპულარული გამოხმო ძა მაგარი გამოხმაურება ქონდა მე ხო იცი ფეისბუქზე პირდაპირ წე ყველაფერს რასაც ფიქრობ და ისედაც ძალიან აქტიური ადამიანი ხარ ზოგადად მაგალითად ხშირად ხვდები შენ სტორებს ეგრეთ წოდებულს კი სტორებს ძალიან ხშირად დებ ხოლმე და ეხლა სულ დავდე ესაც დავსტორე რომ დღეს ვიქნებით ჩვენ ეთერში ყველაფერს სტორავ ხალხი ითხოს ერთი დღე რომ სტორი არ დავდო ია სათხარ ისეთ იმდენი მესიჯები არის ინბოქსში მე მოგეხსენება მე სასტუმროც მაქვს და იქაც ვარ საუზმეზე მივდივარ კვირაობით მაგალითად სტუმროს ვემსახურები იმიტომ რომ მოგეხსენება სასტუმრო ჩემი ძირითადი შემოსავლის არვა და ნუ ვიშრომო გესმის? კი ბატონო. ხო და ვშრომობ და ვარ. სხვათაშორის ამ შენ სასტუმროს თემასაც მინდა შევეხო და ვერაულით გვერდს იმას რომ ზოგადად სოფლიოში ცოტა რთული სიტუაციაა უკრაინა. ხო.
შიმიმდინარე მოვლენების გამო და სხვათა შორის ზიამდა მისმა პარტნიორმაც, გამოიჩინეს პირველივე დღესვე ეს ინიციატივა, რომ უკრაინელი ჩამოსული ადამიანები, რომლებიც იძულებით არიან ჯერჯერობით გადაადგილებული თავიანთ სურვილის წინააღმდეგ, შეიფარეს და ისიც ვიცი, რომ ახლაც ყავს. ა, ყავს. იცი როგორ იყო, ხო, ნუ ამას ნებისმიერი გააკეთებდა რა, ასლაბარეკო, მადლობ, რომ ის გაიხსენენ. როგორ იყო, იცი, რომ მე მაგ სასტუმრო ქისი, რომელიც ეხას უდაკავებულია. მაგრამ ჩემ პარტნიორს აქ სასტუმრო ფოლკი, რომელიც არ იყო დაკავებული, 35 ნომრიდან მარტო 5 ქონა დაკავებული, ეს ცარიელი ნომრები რო იყო და მე დაურეკე, რომ დათო მე უთხარი დროზე უკრაინელებს უნდა გაუხსნათ გზა და კიო, კიო, მითხრა და როგორც კი დავდე, 50 უკრაინელი მოადგა ჩვენ სასტუმროს და ისინი ცხოვრობდნენ ძალიან კარგ პირობებში. ბატონო, ყურადღებასაც ხო ამის თქვა მინდოდა და ისეთ პირობებში მყავდნენ ეგენი, რომ აი მე ძალიან დიდი მადლობა უამრავმა კომპანიამ, აი რესტორნები გვიგზავნიდნენ, მაღაზიები, პროდუქტებს, ისეთი განებივრებულები იყო, თვითონაც უკვე და ერთი დღე იყო სუშის დღე, მეორე იყო ჰამბურგერის დღე, პიცის დღე, ქაბაბის დღე, მწვადის დღე, თქვა, ხო ესე იყო სუ და მე ერთმა კომპანიამ გამომიგზავნა, ჩვენო დიდ ქარხნებსო ვემსახურებითო და 1000 კაცზე ვახშმეს ვაკეთებთო და რა არის მაჩვენე ფოტო, რას გამოგვიგზავნი მე კიდე რას ხედა კოლოფში თევზის კუდი, მოხაშული კარტოფილი და ვინიგრეტი სალადი და მე ვთქარი პაპა ჩემები ამას არ შეჭამენ. შეგირაცვალე ისე მას განებივრებული ჩემი სტუმრები რა. არავითარ შემთხვევაში და მე თვითონ ეს ხალხი ნელ-ნელა უკვე ну, ეს ჩოხო უფასოდ ცხოვრობდა, მაგრამ მე მადლობა ღმერთს პროგრამა შემოიტანა სახელმწიფომ და ისინი ფულს უხდიან სასტუმროებს, რაღაცა მთელი რიგი მოთხოვნები არის ამასა და 60 ნომრიანი უნდა იყოს, ესეთი, ესეთი, ესეთი და გადადაწილდნენ. მაგრამ ხანდახან მაინც მოდიან ხომ ყავის ჩაის დასალება და ასე შემდეგ. როგორც სახელი ვიტყვი, მაგრამ მეგობრები არ აყავთ, არავინ არ აყავთ და ვიღაცას და ხონდა მოვიდნენ და ესე მოდიან ხოლმე. გენაცვალე, ძალიან კარგი. ძალიან კარგია და იმედია რომ დაлагდება მალე ყველაფერი ისე სასიკეთოდ. დედა როგორ ველოდები, როდის ჩაძაღლდება ის პუტინის მერთო ჩემო, როგორ ველოდები და ვაი მე ვლოცულა უკრაინის დროშა მაქვს აივანზე და მოკლედ ვარ ერთ ამბავში და ძალიან გაიხარე და ასე კარგი ადამიანი ხარ და სიმართლის მხარეს რო ვართ ზოგადად ამ საკითხშიც აუცილებლად ხო ჩვენთან არის ეს თუ სხვაგან არის სიმართლეს გაუმარჯოს აუცილებლად გაუმარჯოს და უკრაინას გაუმარჯოს და დიდება უკრაინელ ხალხს და უკრაინელ გმირებს და ჩვენ გმირებს გაიხარე ია იმედი დავიტოვოთ იმის რომ ძალიან მალე დაлагდება ყველაფერი და შესაბამისად ეს ჩვენზეც, ჩვენ ქვეყანაზეც და თითოეულ ჩვენგანზეც სასიკეთო დაისახება. აუცილებლად და ეხა შე როგორც გამოცდილი კაცი ამარხზე. პიჩემი პირველი გადაცემა ნანუკა კონსტუმრად რამდენს დადებს რეიტინგს? ჩუმად მითხარი ყურს. გამოცდილი კაცი ხარ შენ. რამდენზე უნდა ვინერვიულო და არ ვინერვიულო? მე დარწმუნებული ვარ. ო! ა! ეგ ადვილია კაცო. ხო. ა, რა, მაგი უპრობლემოდ. უპრობლემოდ. არ არის საუბარი. ესე იგი, ნახოთ აბა როგორ გამართლებს ია ჩვენი პროგნოზები, დარწმუნებული ვარ გამართლებს და ამაზე მეტი რეიტინგი თუ იქნა, მაშინ მე დაკვატიჟებ რესტორანში. თორემ და შეიძლება დაგარიცხება ხელფასი მე. აუცილებლად მოვილაპარაკეთ. მადლობა და მადლობა ჩემო ძვირფასო. დიდი მადლობა. გაიხარე ია ჩვენს ტელემაყურებელს მინდა შევახსენო რომ ია ფარულავა გახდა ჩვენი სტუმარი და მინდა წარმატებები გისურვოია პირაცხოვრებაშიც, საქმიანობაშიც და მით უმეტეს ახლა როცა ჩვენთან ერთად ხართ კიდევ უფრო მიხარია კიდევ ერთხელ ამას აღვნიშნავ. ია ფარულავას კიდევ ერთხელ ჩვენი ქურვალე აპლოდისმენტებით.